გამარჯობათ, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქართული ტივის ერთგულო მაყურებლებო. მე გახლავართ ვარ თენგიზ დიხამეჯია, უზენე საბჭოს ასე თქვათ წევრი, დამფუძნებლები უზენე საბჭოს მოგეხსენებათ და მე წარმოვადგენ რაღაც გარკვეულ ჯგუფს. მოგეხსენებათ უზენე საბჭომ აღადგინა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, მოახდინა 1918 წლის 26 მაისის საფუძველზე. ჩატარდა რეფერენდუმი, რომლის თანახმადაც უდიდესი უმრავლესობით მხარდაჭერის საფუძველზე ჩვენ გამოვაცხადეთ 9 აპრილს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, აღდგენის აქტი. ჩვენ სხვა რესპუბლიკებისგან განსხვავებით კი არ მოგვიპოვებია თავიდან თავისუფლება, არამედ ეს იყო დაკარგული და რუსეთის იმპერიის მიერ, წითელი იმპერიის მიმართ დამხობილი, ასე ვთქვათ, რესპუბლიკის აღდგენა და ფაქტიურად მეორე რესპუბლიკა დაიბადა. აი ამ საფუძველზე მოხდა უდიდესი გარღვევა, ზეისტორიული მონაპოვარი, რომელიც აღიარა თელმა სოფლიომ როგორც ასეთი იმ ფარგლებში, კიდევ ვიმეორებ, რომელშიც დღეს არის განხილული იურიდიულად და სამართლებრივად თელმა სამყარომ. ვიმეორებ, ასევე ჩატარდა რეფერენდუმები აფხაზეთში, რომლის თანახმადაც აფხაზეთი საქართველოს შემადგენლობაში იქნა წარმოდგენილი და აქაც 62%-მა გალის მოსახლეობის გამოკლებით, ხაზგასმით ვამბობ, მხარი დაუჭირა აფხაზეთის ყოფნას საქართველოს შემადგენლობაში. ასევე უმნიშვნელოვანესია ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის, ასე ვთქვათ, ოლქის გაუქმება. ეს მოხდა ძალიან ისეთნაირად, ისე რომ ჩვენ თელმა მსოფლიომ მხარი დაგვიჭირა ამ იმაში და თვითონ რუსეთის იმპერიამაც ვერანაირი სამართლებრივი არგუმენტები ვერ წარმოადგინა ამის საპირწონედ, როგორც ასეთი. და შემდგომ ეს დაგვირგვინდა, მანამდე ეს პროცესი იყო ელცინისა და ზვიად გამსახურდიას ყაზბეგის შეხვედრით, სადაც დადასტურებული იყო, რომ არანაირი სტატუსი გამოყოფილი სამხრეთ ოსეთი თუ ჩრდილოეთი თუ მსგავსი რაღაც არ არსებობს და ცხინვალის რეგიონი შეყვანილი არის საქართველოს, ასე ვთქვათ, შემადგენლობაში. ჩატარდა ასევე თვითმმართველობის რეფორმა, განათლების რეფორმა, როგორც ასეთი უმნიშვნელოვანესი მოვლენები. შემდგომ რაც მოხდა, ახლა ძნელბედობა, ტრაგედიები, როგორც ასეთი სამოქალაქო დაპირისპირებები რუსეთის წაქეზებით, რა თქმა უნდა, საომარი მოქმედებები აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში, როგორც ასეთი, და მოვედით აი ამ საკმაოდ უმძიმეს, ასე ვთქვათ, ვითარებამდე. თუმცა კიდევ ვიმეორებ, აფხაზეთი და სამაჩაბლო, ანუ ცხინვალის რეგიონი, იურიდიულად და სამართლებრივად ეს არის საქართველოს განუყოფელი ნაწილი, როგორც ასეთი, და ეს არის მთელი პროგრესული და კანონიერი და ასე ვთქვათ, აი ამ უდიდესი სახელმწიფოების და ორგანიზაციების მიერ დადასტურებული. ეს არის უდიდესი მონაპოვარი და ის ხელისუფლება, რომელიც მოდის საქართველოში, ვალდებულია აღიაროს ეს მონაპოვარი, ეს იურიდიული სამართლებრივი, ასე ვთქვათ, აქტი, მისი ლეგიტიმაცია და ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ეს რეგიონები იყოს დატოვებული საქართველოს და აღადგინოს, ასე ვთქვათ, ეს დროებითი დაკარგული ეს ტერიტორიები. ამას სწირდება სწორი ნაბიჯები, ამას სწირდება ეროვნული თანხმობა, ამას სწირდება მომწიფებული მთავრობა და საზოგადოებისა და ინსტიტუტების თანაარსებობა და თანადგომა. ამის გარეშე არაფერი არ გამოვა. მოდი ახლა დღევანდელში იმაში რომ გადავიდეთ, თქვენ მოგეხსენებათ, ვინ ჩვენ გადაცემას უყურებს, ჩვენი პროექტია, ვისაც მე წარმოვადგენ შემთხვევაში საქართველო გუშინ დღეს ხვალ, რომელიც დაწყებული აი იმ ისტორიული ფაქტებით, დამოუკიდებლობის აღდგენის აქტით, როგორც ასეთი,
და უნდა გადმოვიდეთ დღევანდელ დღეს და შეძლების დაგვარად გადავიხედეთ მომავალში, როგორც ასეთი, ეს მომავალი ბუნდოვანი არ უნდა იყოს და უნდა იყოს ასეთგან გაცვლილი აი ესტაპეტაზე, სამართლებრივ ესტაპეტაზე, პოლიტიკურ ესტაპეტაზე, როგორც ასეთი და რომელმაც უნდა უზრუნველყოს სამოქალაქო მშვიდობა, სამოქალაქო თანხმობა, სოციალური კეთილდღეობა, როგორც ასეთი და ამ საზღვრის ხელშეუხებლობა და დაცვა და მისი გარანტიები. ეს ახლა მოგეხსენებათ, პარტნიორების გარეშე შეუძლებელია. ეს რა თვითონ კონსტიტუციაში რაც არის ჩაწერილი, ვინმეს მოსწონს, არ მოსწონს, კითხვები აქვს, ვალდებულია ყველა ამ კონსტიტუციაზე ეს პატივი, მისრაფებები დასავლური ფასეულობისადმი, ინსტიტუტებისადმი, ევროატლანტიკური სივრცისადმი და ვინმეს თუ აქვს განსხვავებული შეხედულებები, ეს უნდა გამოხატოს მან არჩევნებში, როგორც ასეთი და ამის შედეგად შეცვალოს ეს არსებულის, თუ მოიპოვებს შესაბამის ნდობის მანდატს და ამის შედეგად დაიწყოს რეფორმები და წამოაყენოს ახალი პოლიტიკური თუ სამხედრო დოქტრინები. ეს არის ანიბანი, როგორც ასეთი და ვისაც რაღაც გონიერება და მომწიფებულობა შერჩენია, ვალდებულია ამას თვალი ასე თქვათ გაუსწოროს რა. რას ხედავთ დღეს თუ მე ახლა მოვდივარ უზენაეს საბჭოს, თვალსაჩინო ადამიანი გარდაიცვალა, ბიზინა ჩოლოყაშვილი, ძალიან თვალსაჩინო ადამიანი, რომელიც შემდგომ აი ამ სახელმწიფო გადატრიალების, კონსტიტუციური გადატრიალების შედეგად 90 წელს მოგეხსენებათ, როდესაც კანონიერი ხელისუფლება იქნა განდევნილი და ახლა წითელმა ინტელიგენციამ და ბიუროკრატიამ რუსების წაქეზებით რა თქმა უნდა ხელში აიღო სადავეები და მოუდივარ დროები ამ იმამდე. და აი ამ რეპრესიებს, აი ამ ტალღას, აი ამ უკანონობას, აი ამ უსამართლობას მოყვა ეს ადამიანი და გმირულად იბრძოდა ყველანაირად სამოქალაქო ცნობიერებით თუ პატრიოტიზმით თუ ეროვნული ფასეულობით თუ ზოგად საკაცობრიო ღირებულებებით. ესეთი ადამიანი იყო ბატონი ჩვენი ბიზინა ჩოლოყაშვილი, რომელიც შემდგომ უკვე დროებით იყო ესეთი უზენაეს საბჭოს რაღაც თავმჯდომარის მოვალეობასაც ითვისებდა და ესეთი ადამიანი ჰეროიკული ადამიანი იყო შეიძლება ითქვას და ჩვენ ვინც დავრჩეთ როგორც ასეთი რა ვალდებული ვართ აი ესეთ ადამიანეს პატივისეთ, პატივი მივაგოთ ცხოვრების წესით როგორც ასეთი და ის რა ჩაწერილია კიდევ ვიმეორებ რაც არის 9 აპრილის ასე თქვა მონაპოვარი უზენაეს საბჭოს ფასეულობები მისი მარადიული ღირებულებული ყველა ვალდებული ამას პატივისეთ და განვაგზნოთ და დავიცვათ. Ну, რას ხედავთ დღეს რა. პირდაპირ უნდა ეთქვას რა, მე მოგახსენეთ რომ ეს 91 წლის გადატრიალება კონსტიტუციური დღესაც ანალოგიური სახელმწიფო კონსტიტუციური გადატრიალებას ხედავთ, როგორც ხელების გადაგრეხვას რაღაცა. ამდაგვარ არასახელმწიფოებრივ, ასე თქვათ, ძალადობებს, როგორც ასეთი ნავის ხმების ქურდობა იქნება ეს თუ რა, რა უბედურება რაც აქჭირს ჩვენ ხო ვერანაირად ვერ შევთანხდით იმაზე რომ სამართლიანი არჩევნები უნდა ჩავატაროთ კითხვის ნიშნების გარეშე. შენ თუ ვერ ატარებ ასე თქვა სახელმწიფო თავისი რესურსებით პოზიცია თუ ოპოზიცია იქნება, მაშინ ზოგიერთი ქვეყნები რომლებიც მოუწესრიგებლები არიან ამ თვალსაზრისით მაშინ მას ან გაერო ატარებს ასე თქვა ესეთ არჩევნებს ან კეთა შესაბამისი რაღაც მონათესავე ინსტიტუტები და ჩვენ ვერ მომწიფდით სამწუხაროდ აი ამ თვალსაზრისით და ვართ ესეთ გაურკვეველ ასე თქვა მდგომარეობაში კი ხედავთ თბილისი და მთელი საქართველო რას დაემსგავსა არის დაუმორჩილებლობის კერები როგორც ასეთი წინააღმდეგობის ფრონტები ხელისუფლება არაფერს არათმობს, არ აღიარებს. ის როგორც ჩანს იმაზეც არ არის თანახმა, რომ დასავლეთის მიუკერძოებული ინსტიტუტები შემოიყვანოს ამ თამაში და არჩევნების შედეგები ხელახლა გადაიხედოს და დაითვალოს და კანონიერად იქნას ეს ყველაფერი გამოცხადებული. ამაზე ჯერჯერობით ხელისუფლება არ მოდის თუ წაუყრუებს თუ რა ქვია მას ცოტა რთული გასარკვევია. მას მოუწევს ამაზე წამოსვლა.
ეგრეთ წოდებულ კომპრომისებზე, თუ ამას კომპრომისი ქვია, ამაზე წამოსვლა და დაითვალოს ეს რაც დასათვლელია, როგორც ასეთი და ერთხელ და სამუდამოდ უნდა ჩავატაროთ, ასე ვთქვათ, არჩევნები საკუთარი ძალები და საკუთარი რესურსებით. აი ეს ახალგაზრდები, რომლებსაც ეს პროტესტი მიყავდა, ძალიან ბევრნი არიან ისინი და მინდა მეც ახლა იმ პროტესტს შეუერთდე, როგორც ასეთი, იმიტომ რომ ძალადობა, ბავშვების მოტაცებები, დასახიჩრება და ასე შემდეგ, ეს გამოიწვია რა კონსტიტუციის ასე თქვა დარღვევამ რა. როდესაც კონსტიტუცია არის დარღვეული ზვირფასო მეგობრებო რა. კონსტიტუცია რა არის? ეს არის ზირითადი კანონი, რომელიც ადამიანის ის არის თავშესაფარი და გარანტი მშვიდობის, კანონიერების, როგორც ასეთი და დემოკრატიული ფასეულობების და საწყისების. როდესაც ეს უგულებელი ყოფილია, მაშინ ახლა ბუნებრივია, შენ უნდა დაემორჩილო ამ ძალადობას, როგორც ასეთი, ის რაც დღესდღეობით რაც ხდება, ან და შენი კონსტიტუციური უფლებები უნდა მოიპოვო, ხელახლა აღადგინო ეს კონსტიტუცია, როგორც ასეთი. Да, а мы შემდეგ ამ აღდგენილმა კონსტიტუციამ შემდგომ თავშესაფარი უნდა მოგცე შეიძლება ითქვას და უზრუნველყოს სამოქალაქო მშვიდობა თუ თანაარსებობა, ასე ვთქვათ, ჰარმონიული რა. აი ეს აი ამ მდგომარეობაში აღმოჩნდით დღესდღეობით. მე კიდე ვიმეორებ და ჩვენ მონსტრენი ვინყავით სახელმწიფო გადატრიალების, როგორც ასეთი ძალადობრივი შეიარაღებული რეჟიმები და იმ ადამიანებმა, ვინც ეს ჩაიდინეს, ვინც ხელმძღვანელობა ვინც იყო, ვინც ინსპირატორი იყო, ვინც ადარი და როგორი, მე მგონი კარგად ხედავ და რა მალულად დაასაფლავეს ეს ადამიანები, ვინც შეიარაღებულ სათავეში ედგა. კიტოვანი სიგუა, შემდგომ უკვე შევარდნადეს კიდე ცალკე რაზმები იცავს მის სასაფლაოს აქრუარი დაკრძალული. ეს თუ გინდა ძვირფასო ბატონობები, მე დღევანდელ ხელისუფლებას მიმართავ რა. რომლებიც ანტისახელმწიფოებრივი მით გამოირჩევა, ეს თუ გინდათ, ეს თქვენ გარანტირებული გექნებათ მინიმუმ როგორც ასეთი. ამიტომ მე როგორც აი ამის ყველაფრის თვითხვილელი, აი ამ უბედურების და ძალიან კარგად ვიცი სამოქალაქო დაპირისპირება, ძმათამკვლელი ომი რითი მთავრდება, სახელმწიფოს და საზოგადოებას თუ არა აქვს სახელმწიფო კონსტიტუციური გადატრიალების შედეგების განეიტრალების და ლიკვიდაციის მეთოდოლოგია, დამოკიდებულება, უნარი, ეს სახელმწიფო ან პერმანენტულ ომებში არის ჩართული, ან გადატრიალებებში და რომელიც ძალიან ცუდად ასრულებს, ასე ვთქვათ, თავის მოღვაწეობას. მე მწამს, რომ ჩვენ გამოვნახავთ ერთმანეთთან მისასვლელ გზებს, როგორც ასეთი, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები ძირითადად ვინც არიან, ყველაზე არ ვიტყვი რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრი მათგანი, ვისაც მოусმინე, ვისაც გავეცანე გარკვეულწილად, შეიძლება ითქვას, რომ რამდენსაც ზოგიერთს, ვისაც მოусმინე, მერაბ კოსტავას განსხეულებები აღმოჩნდა ზოგიერთი. ვაჟაბ შაველას, რუსთაველის და მთელი რიგი ჰეროიკული გმირების ისინი არიან, რომელმაც ბრძოლაც ეციან, როგორც ასეთი და თან ამავდროულად არ ბოროტდებიან. მე ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ეს არ არის გაბოროტებული ადამიანები, რომელსაც უნდათ კიდევ მეორე კონსტიტუციური წესრიგის ასე ვთქვათ აღდგენა, ევროპულ ცივილიზაციასთან შერწყმა, შეთავსება და ინტეგრაცია და ამის გულისთვის საკუთარი თავი აქვს გაწერული და მათ გაცნობიერებული აქვს შემდგომი რაღაც. მათ ფიზიკურ სხეულზე, ფიზიკურ დაზიანებებზე, სადისტურად დაზიანებებზე სხეულის, ამაზე უფრო მაგათ მათ ეშინიათ სახელმწიფო სუვერენიტეტის დაკარგვის, ანუ დესუვერენიზაციის, გაქრობის სახელმწიფოების და დღევანდელი ხელისუფლება აშკარად, უკვე აშკარად თითქმის, ზურგი შეაქცია დასავლეთის ცივილიზაციას, როგორც ასეთი, და გადავიდა ესეთი იმპერიების სამსახურში, როგორიც არის რუსეთი, ირანი, ახლა იქ ჩინეთთან კიდე ცოტა სხვა დამოკიდებულება, მაგრამ ვიცი, ჩამოთვლა შეიძლება. უარესი კიდე ბევრად, როგორიც არის ჰეზბოლა და რაღაც და ახლა ის პირი, რომელიც ჩადის და დაკრძალვაში ერთ-ერთი ირანში მოგეხსენება და იქ ისმის შეზახილი სიკვდილი ისრაელს და სიკვდილი ამერიკას,
Ну, ახლა ეს თუ მშვიდობის გარანტიაა ეს ყველაფერი და ამის შედეგ ერთ-ერთი ტერორისტი ლიკვიდაცია ხდება, სახელმწიფო მოღვაწეს, ჰამასის ლიდერის, ეს ძალიან საშიში გზა არის და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს გაწყვეტილი კავშირი, როდესაც აი ეს სულ ახლა ხან ამერიკელებმა განაცხადეს, რომ ჩვენ სტრატეგიულ შეთანხმებას საქართველოსთან წყვეტავთ. Როგორც ეს არის ძალიან საგანგაშო რამე და ყველა ხელისუფლება მინდა გააცნობიეროს მათ შორის ხელისუფლებამ, რას ნიშნავს ეს, როგორც ასეთი. ანუ თქვენ გაიზიარებთ ძალიან ცუდ რაღაცას, როგორც ასეთი და მე არ მინდა თქვენი შვილები, როგორც ასეთი და შვილიშვილები, როგორც ასეთი, ისევე მიმაჩნია ჩემ განუყოფელ ნაწერად, როგორც დანარჩენი ჩემი მეგობრები. ჩვენ ერთ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ და თქვენ ვალდებული ხართ, ასე ვთქვა, დათმობაზე წამოხვიდეთ რა, როგორც ასეთი, თორე გიმეორებთ, დაასრულებთ ესე, როგორც კიტოვანა ციგუამ და მსგავსმა ადამიანებმა, ასე ვთქვა, დაასრულეს. არ მინდა არ მემეტებით განსაკუთრებით ეს ადამიანები, ვისთანაც მე დიდი ხნის ურთიერთობა მქონდა დღეს, რომ პარლამენტში ეგრეთ წოდებულში არიან მოკალათებული და ვერელევიან ამ რაღაც კეთილდღეობას და რაღაც არ ვიცი, მაგაც სინდიზე იყოს და ჯერ კიდე გააქ დრო, რომ შემოატრიალოთ ეს, გამოუშვათ ეს პოლიტპატიმრები, ახალგაზრდა ბავშვები, დაჭერილები 14-13 წლის რაღაც სადისტურად ნაცემები და დაიწყოთ დიალოგი ელემენტარულად, ასე ვთქვათ, ცივილიზირებულ სამყაროსთან რა. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს თვითონ ქვეყანას დააზიანებს და ყველაზე უფრო თქვენ დაგაზიანებთ. გაფრთხილეთ, არ მინდა ეს არაფრით, იმიტომ რომ თქვენზე ბევრი მაქვს ნანახი გაცილები და თქვენზე ბევრი მაქვს ნაფიქრი კიდე. მე კი არა, მე და ჩემს მეგობრებს, როგორც ასეთ. ახლა ამას ყველაფერს სჭირდება მოგეხსენებათ სახელმწიფო დამოკიდებულება რა. ანუ რო ვიფანტაზიოროთ ამ სიტყვის კარგი გაგებით, რომ დაუშვათ ეს გარდამავალი პერიოდი, რომელიც აუცილებლად უნდა დადგეს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნები დაინიშნება, იმიტომ რომ თვითონ ეს ვერ გაუძლებენ ესენი თვითონ საფინანსო იმ კოლაფსებს, რომელიც ამ ქვეყანას ელოდება, როგორც ასეთი. მაშინ როდესაც შენ არც ბელორუსია გახარ, არც ირანი ხარ და არც რუსეთი გახარ, არანაირი სიმდიდრეები წიაღისეული არ გაგაჩნია რა. ამ ყველაფერს გათვალისწინებით, მარტო ტერორით, დაშინებით და ასე შემდეგ, ეგ საქმე გამორიცხულია, დაივიწყეთ ეს და ცოტა წინ გაიხედეთ. მე არა ვარ თქვენი მტერი და არც არავისი, იმიტომ რომ მე მერაბ კოსტავას იდეებით ვიზდებოდი და სვიად გამსახურდიას ცნობით, ახლა ახლო ურთიერთობა მქონდა ამ დიდ ადამიანებთან, როგორც ასეთი ბატონი ნოდარ ნაცაძე და ეს ასე შემდეგ კიდე იყვნენ დიადი ადამიანები რა. ამიტომ ჩვენ თუ გავიხედათ მომავალში, უნდა შეიქმნას ასე ვთქვათ ესეთი მთავრობა და ესეთი ჯერ პარლამენტი, რომლის თანახმადაც აი ამ ადამიანებმა პარლამენტი უნდა დაკომპლექტდეს ნორმალური ეროვნული მსოფლმხედველობით, სივილური მსოფლმხედველობის მქონე ადამიანებს, რომელიც ეროვნულ და მარადიულ ჭეშმარიტებთან მიახლოებული აზროვნება და მოდელები გააჩნიათ ყველა სფეროში, მათ შორის იდეოლოგიურად, მსოფლმხედველობრივად, ეკონომიურად, ფინანსურად, როგორც ასეთი, ეს რეფორმებს გულისხმობ მე, როგორც ასეთი, და ადმინისტრაციული, ტერიტორიული, ასე ვთქვათ, მოწყობით და სახელმწიფო მოგეხსენებათ, საკმაოდ რთული ეს არის, მრავალპლასტიანია, მრავალფეროვანია და ამ ყველაფერს სჭირდება ჰარმონიზაცია, დალაგება და ეს ყველაფერი ეროვნული თანხმობის საფუძველზე უნდა მოხდეს. ურთიერთობის კომბინაციის და მისასვლელი ხიდების გარეშე ნებისმიერი დარგი განწერულია, თუ მას ეს ურთიერთკავშირში არ არის სხვა დარგებთან. ახლა კონკრეტულად რომ მივიდეთ აი ამ საკითხამდე რა, რომ დაუკონკრეტდეთ, აი მე როგორ წარმომიდგენი, აი ეგ მეცნიერებათა კონგრესს ბევრი კარგი იდეები გააჩნიათ, ამას ყველაფერ შეჯერება კერდება იმ საზოგადოებასთან, რომელსაც გააჩნია მსგავსი ფასეულობები, დიდი მონაპოვარი, ამას შეთანხმება, კომბინაცია და ესენი ჭირდება, ჩამოყალიბება ჭირდება. ჩვენ მზადა ვარ თვითთანამშრომლოთ აი ამ ადამიანებთან, როგორც ასეთი, ყველა სფეროში, მათ შორის
ამიტომ მე მაშინ წარმოგიგე დავკონკრეტები ამდენი ლაპარაკის შემდეგ დავკონკრეტები რა ვინ მიმაჩნია ვინ უნდა იყოს ასე ვთქვათ პარლამენტში რა პარლამენტში აუცილებლად უნდა იყოს კიდე კრიტერიუმები უნდა იყოს განსაზრული ხო კრიტერიუმები რა არის კომპეტენტურობა ეროვნულობა თანმიმდევრობა თანხმობის მომენტი ერთგულება და ასე შემდეგ ხო აი ვინ წარმომედგენია რა ნუ ხა ვიცი დავიწყო არც კი ვიცი რა ხა აი თუნდაც ახლა ეკონომიური საფინანსო რეფორმები საბანკო რეფორმები მე აუცილებლად მინდა დავით ჭეჭანაძე გამოვყო როგორც ასეთი თავდაცვის და იმ სფეროში აი ამ კომისიაში კომიტეტის ერთ-ერთ ხელმძღვანელად თუ წარმომადგენლად თავდგირიძე გიორგი მესახება განათლების სისტემაში როგორც ასეთი მესახება ბატონი ნიკოლოზ სანებლიძე ბატონი თემურ შაშიაშვილი კიდე უნივერსალური ადამიანი და რა თქმა უნდა ესეც უნდა იყოს ამ პარლამენტში ბატონი გივი თალაკვაძე რომელმაც ფუნდამენტალური წიგნი დადო ფუნდამენტალური საქართველოში არსებული ინტეგრირებული რესურსების შესახებ პატაკო ღუაშვილთან ერთად აუცილებლად უნდა იყოს რა შეეხება ბატონი პატას მიმდევრებს და მის შეგირდებს თუ პარტნიორებს აუცილებლად მინდა გამოვყო ბატონი დავით გილიგაშვილი რომელიც ასევე აუცილებლად უნდა იყოს და აი ამ ბაზაზე კიდე ხო უნდა იყოს ჩამოყალი აი ძირითადად გითხარით კიდე რამოდენიმე კანდიდატებს არსებობს მაგრამ ამჟამად აი ეს კანდიდატები ვინც მე დავასახელე ასე საგარეო იმაში ბევრი ადამიანია და გამიჭირდება ვინმეს ასე თქვა გამოყოფა აი ესეთ ფუნდამენტალურ საკითხებში რომელიც მოგახსენეთ კიდე ვიმეორებ კონსტიტუციას არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს და სოფლიო ცივილიზებულ ფასეულობებთან ეროვნული ფასეულობების შერწყმა ორგანულობა განუყოფელობა არის ჩვენი ასე თქვა თავარი ატრიბუტი და მისი განსახიერება არის ასე თქვა ასევე მინდა პარბენ მარგველაშვილის აუცილებლად კულტუროლოგიური მიდან გამოყო აუცილებლად ვეფხვის ყაოსნის ერთ-ერთი დიდი ასე თქვა განსახიერება მისი აგიტატორი და აი ეს საკითხები რა და მე ვთვლი რომ ჩვენ შევძლებთ ამას თუ ერთმანეთთან აუყოთ ამას შეიძლება მიუკერძოებელი ვადამდელი გარდამავალი არჩევნები რომლის შედეგადაც უფრო არ გრძელვადიან იმაში ვინც კი შეიძლება წარმოადგენდეს აი ამ დისციპლინებს და აი ამ წარმოადგენს ეს ადამიანები და მასთან ახლოს სოფხედური ყოფი ადამიანების მოძებნა შეიძლება. თავარია ჩვენ ჩავატაროთ ნორმალური არჩევნები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ თუ ვერ ჩავატარეთ ეს არჩევნები, ეს კრიზისები, რომელსაც ახლა უყურებთ, კიდე უფრო გახანგრძლივდება, როგორც ასეთი. აი ამას ხმა მინდოდა, ჩვენ კიდე შევხვდებით ერთმანეთს და ახლა დავუთმობ ადამიანებს. მადლობთ ყურადღებისათვის.